დღის ამბები 10-ზე მე ლუკა ხაჩიძე ვარ. ყველა კორდონს გავარღვევთ და წაგლეკავთ. ლევან ვასაძე LGBT თემს და ხელისუფლებას ემუქრება. ბიზნესმენმა მორიგი ჰომოფობიური ვიდეო გაავრცელა, სადაც ადამიანებს ძალადობისკენ მოუწოდებს. ამბობს, რომ კინოთეატრებში, სკვერებში თუ ქუჩებში LGBT თემის წევრებს ყველგან მიაკითხავენ. ლევან ვასაძე ხვალ ვერის ბაღში მხოლოდ კაცებს ეპატიჟება, რათა პრაიდის ჩაშლის გზებზე იმსჯელონ. პრაიდის ორგანიზატორთა თქმით, მუქარა რეალური საფრთხის შემცველია და შინაგან საქმეთა სამინისტრომ შემთხვევაზე გამოძიება სასწრაფოდ უნდა დაიწყოს. პრაიდის ორგანიზატორები კი კვირეულისათვის ემზადებიან. ორშაბათიდან ისინი ხელისუფლებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდებიან. ყველგან მოგაკითხავთ, ყველა კორდონს გავარღვევთ და წაგლეკავთ. ბიზნესმენი ლევან ვასაძე, რომელიც LGBT თემის წინააღმდეგ გამართული საპროტესტო აქციის ერთ-ერთ მთავარ ორგანიზატორად მოგვევლინა, დღეს მუქარის შემცველ კიდევ ერთ განცხადებას აკეთებს. ბიზნესმენი ამჯერადაც ხელისუფლებასა და საზოგადოების იმ ნაწილს ემუქრება, რომლებიც გამოხატვის თავისუფლების დასაცავად კანცელარიასთან შეიკრიბნენ. ვასაძე კვლავ გამორიცხავს თბილისი პრაიდის ჩატარებას და ამბობს, რომ თანამოაზრეებთან ერთად მათ წინააღმდეგ ყველანაირი ფორმით იბრძოლებს. არ გამორიცხავს ძალადობასაც. დეტალები ცნობილი ხვალ გახდება მას მერე, რაც ის ვერის ბაღში მამაკაცებთან შეხვედრას გამართავს. აი მაგ ბრძანების გამცემ ბატონ ბიძინას, ივანიშვილს და ყველას, ვინც საქართველოს სათავესია, მინდა უთხრა, არაფერი შეგეშალოთ. მე ვთხოვ ქალბატონებს და ბავშვებს, ვერავის ვერ აუგზავნოთ ჩვენ იქ მოსვლას, მაგრამ იქ კაცების გასაკეთებელი საქმეა, რომ დარჩეთ სახლში. მე ვეძახი მამაკაცებს. დანარჩენს თუ როგორ ვიმოქმედოთ მომავალ კვირას, რომ წესრიგი დავიცვათ ჩვენს ქვეყანაში, გეტყვით იქ ქუდზე კაცი. უმრავლესობაში ამბობენ, რომ საგამოძიებო უწყება ზოგადად მუქარის შემცველ განცხადებებს სწავლობს. შესაბამისად აქვთ მოლოდინი, რომ ვასაძის განცხადებებით გახარიას უწყება აუცილებლად დაინტერესდება. თუმცა ამ დრომდე შინაგან საქმეთა სამინისტროს გავრცელებულ ჩანაწერზე მოკვლევა არ დაუწყია. ის რომ შინაარსობრივად ის განცხადებები, რომლებსაც უსმენთ, არის ძალადობის დამახალისებელი, ეს ფაქტია მე მგონი და ჩანს. რაც შეეხება კონკრეტულად სამართლებრივი გადაცნომების შიგნით და დანაშაულის ნიშნები არის თუ არა, მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეს შეიძლება თქვას გამოძიება. აღნიშნული ჩანაწერით დაინტერესებისკენ მოუწოდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისი პრაიდის ორგანიზატორებმაც. მიუხედავად მუქარის შემცველი განცხადებებისა, ისინი დაგეგმილი ღონისძიებების ჩაშლას არ აპირებენ. აქციის ორგანიზატორები ხელისუფლებას მოუწოდებენ ღონისძიებაში ჩართული მოქალაქეების გამოხატვის თავისუფლება დაიცვან. ამბობენ, რომ საფრთხე, რომელიც ჰომოფობიურად განწყობილი მოქალაქეებისგან მოდის, რეალურია და სამართალდამცველებმა აგრესია უნდა აღკვეთონ. ძალიან დიდი ზეწოლა არის ახლა თბილისი პრაიდზე ჩვენ გაგვიუქმეს ის სივრცე, სადაც იგეგმებოდა თეატრალური წარმოდგენის გამართვა. ეს არის მოცემულობა, რომელშიც ვართ ახლა სამწუხაროდ, თუმცა ამის მიუხედავად გადავლახავთ ყველა წინააღმდეგობებს და აუცილებლად გავაკეთებთ ყველა ღონისძიებას, რომელიც დაგეგმილი გვაქვს. გადავწყვეტეთ, რომ მოლაპარაკებების მაგიდას დავუბრუნდეთ ამ შემთხვევაში, იმიტომ წინ კიდევ ერთი კვირა გვაქვს. კანცელარიასთან განვითარებული მოვლენების მიღმა ხელისუფლების სისუსტე დაინახეს ოპოზიციაში, სადაც ამბობენ, რომ LGBT თემის უსაფრთხოება არ იყო დაცული. ამავდროულად მათ კონსტიტუციით მინიჭებული გამოხატვის თავისუფლება შეეზღუდათ. არასაპარლამენტო ოპოზიციაში კი ამბობენ, რომ კონტრაქციის მონაწილეები საპატრიარქოს მიერ მართული ძალაა. ხელისუფლებამ არა ან ვერ დაიცვა მისი თანამოქალაქეების უფლებები და გუშინ რაც ჩვენ გვესმოდა კონტრაქციის მონაწილეების ლიდერებისგან და მათი ორგანიზატორებისგან, ეს იყო პირდაპირ ანტისახელმწიფო და ძალადობრივი მოწოდებები, რაზეც უნდა კონდეს ადეკვატური რეაქცია სახელმწიფოს. ჩვენ ნახეთ გუშინ მუქარები და ჩვენ ნახეთ გუშინ კონკრეტული ძალადობა. ეს არის მოწოდება ძალადობისკენ, ღია მოწოდება ძალადობისკენ და მის მიმართ უნდა აღსრულდეს კანონი. დღევანდელი მოქმედი ხელისუფლება მომავალი ვერ შეძლებს იმას, რომ თავი დააღწიოს საპატრიარქოს თითის ქნევას, შეწყვიტოს მასთან პარტნიორობა ისეთ საკითხებში, რომელიც ეხება კონსტიტუციას და ადამიანის უფლებებს, ყოველთვის გვექნება პრობლემები უმცირესობების უფლებების დაცვასთან დაკავშირებით. განსხვავებული პოზიცია აქვთ უმრავლესობაში, რომლებიც მიმდინარე პროცესებს მხოლოდ მეორე დღეს გამოეხმაურდნენ. ქართული ოცნების დეპუტატები ამბობენ, რომ იმ აგრესიის მიღმა, რომელიც მთავარ ადმინისტრაციასთან შეკრებილებისგან ისმოდა, რუსული ძალა დგას. განსაკუთრებული აგრესია იყო ჩვენ პარტნიორი ქვეყნების და მათი ელჩების მიმართ და ეს ალბათ მანიშნებელი არის, ვისი ინტერესები შეიძლება ითქვეს
იმ აგრესიული ჯგუფების მიღმა, რომლებიც ჩვენ რუსეთს გულისხმობთ. დაპირისპირებას გმობს ქვეყნის პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ამბობს, რომ განმშევლად ორიენტაციისა ის ყველას პრეზიდენტია. ვარაუდობს, რომ პროვოკაციების კერას საზღვრებს მიღმა უნდა ვეძებოთ. მე ვარ ყველასი პრეზიდენტი, რაც გულისხმობს, რომ მე ვარ ამავე დროს პრეზიდენტი იმ ადამიანების, რაც უნდა იყოს მათი რელიგიური მიმართულება, მათი სექსუალური ორიენტაცია, ჩემთვის ამას არ აქვს მნიშვნელობა და მე ვთვლი, რომ არც ერთი ადამიანი არ უნდა იყოს დისკრიმინირებული. ამ ქვეყანას ეყოფა ის, რაც თავისი დაპირისპირებები აქვს სხვადასხვა მიზეზებიდან გამომდინარე, არ გვჭირდება გარედან განმოტანილი, დაკოპირებული ახალი დაპირისპირებები. კონტრაქციის მონაწილეებში რუსულ ძალას ხედავენ მესამე სექტორშიც. არასამთავრობო ორგანიზაციები და სახალხო დამცველის აპარატი საგამოძიებო უწყებას მიმართავენ და აგრესიულ ქმედებაზე, რომელსაც ადგილი 14 ივნის ჰქონდა, მკაც რეაგირებას თხოვენ. საუბარი იყო სხვადასხვა სახელმწიფოების, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების წინააღმდეგ მიმართული განცხადებები მოვისმინეთ. მე მგონია, რომ ეს უკვე იმ პროცესის ნაწილია, რომელიც სხვა ქვეყნიდან იმართება და რომელსაც მივყავართ ჩრდილოეთში. იმის გარდა, რომ სამართალდამცავებმა მყისიერი რეაგირება უნდა მოახდინონ ძალადობის გამოვლინებებზე, ამ შემთხვევაში იმითაც უნდა დაინტერესდნენ, ვინ აორგანიზებს ესეთ ჯგუფებს და ვინ მოუწოდებს ადამიანებს ძალადობისკენ. იქ ისმოდა არაერთი განცხადება, რომ ადამიანებს ჰქონდა დღეები დათვლილი, რომ მათ სიცოცხლის მოუსწრაფავდნენ, რომ მათ ჯანმრთელობას ხელყოფდნენ, აყენებდნენ უამრავ შეურაცხყოფას. ეს ყველაფერი არის საზოგადოებრივი წესრიგით დარღვევა, ეს ყველაფერი არის დანაშაულებრივი ქმედებები, რომელიც საჭიროებს შესაბამის სამართლებრივ რეაგირებას. აქცია და კონტრაქცია მთავრობის კანცელარიასთან გუშინ საღამოს 7 საათზე დაიწყო. კონტრაქცია მთავრობის ადმინისტრაციასთან ჰომოფობიურმა ჯგუფებმა მას შემდეგ დაგეგმეს, რაც ცნობილი გახდა, რომ თბილისი პრაიდის ორგანიზატორები იკრიბებოდნენ. კონტრაქციის მონაწილეები რამდენჯერმე შეეცადნენ LGBT თემის წევრებს მიახლოებოდნენ. მათი მისამართით ისროდნენ ბოთლებს, კვერცხებს და აყენებდნენ სიტყვიერ შეურაცხყოფას. ისმოდა მუქარაც, სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებდნენ ჟურნალისტებსაც. სამართალდამცველებმა მთავრობის ადმინისტრაციის მიმდებარე ტერიტორიაზე აქციის მიმდინარეობისას პოლიციის მიმართ წინააღმდეგობის და წვრილმანი ხულიკნობის ბრალდებით ადმინისტრაციული წესით დააკავეს კონტრაქციის 20 გამონაწილე. მიუხედავად პროტესტის ასეთი მასშტაბებისა, თბილისი პრაიდის ორგანიზატორები ღონისძიებასთან დაკავშირებით ორშაბათს სავარაუდოდ შინაგან საქმეთა მინისტრს შეხვდებიან. ლევან ვასაძის მუქარის ვიდეოს უკვე გამოეხმაურა მისი თანამოაზრე გურამ ფალავანდიშვილი. მან ვიდეოს შინაარსი საქალაქო სასამართლოში შეაფასა, სადაც კონტრაქციაზე დაკავებული პირების სასამართლო პროცესი გაიმართა. სასამართლომ დღეს პოლიციის წინააღმდეგობისთვის და წვრილმანი ხულიგნობისთვის დაკავებული 7 პირის ადმინისტრაციული სამართალდარღვევის საქმეზე იმსჯელა. 3 პირს მოსამართლემ 10,000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა, ხოლო 4 პირის საქმეზე სხდომა მტკიცებულებების გამოკვლევის მიზნით 21 ივნისს გაგრძელდება. ჩვენ ხვალ ვიკრიბებით საღამოს 8 საათზე ვერის ბაღში მამაკაცები მთელი საქართველოს მასშტაბით მე მაქვს ინფორმაცია, ხოლო ჩემი მხრიდან მოდიან აჭარიდან 250 კაცამდე, ყაზბეგიდან, სვანეთიდან. ეხლა მილიონი ამას არ ჭირდება, მაგრამ რამდენი ჭირდება? იმდენი კაცი მოვა, ქუძე კაცი დადგება, რომ ვერ გაბედონ უწესრიგობა და ჩვენ მოუწოდეთ პოლიციას, რომ თუ ისინი დაიცავენ უწესრიგობას და ძალადობას და გარყვნილებას, იქნებიან სამართალდამცავები. ამიტომ ხალხი დაიცავს მაშინ თავის ხელით თავის ქალაქ ძალადობისგან. რა უნდა აღიაროს? არაფერი არ ჩაუდენია, დანაშაულდა რა უნდა აღიაროს? ისინი ცდილობდნენ, ანუ ბრალი იყო, რომ ცდილობდნენ კორდონის გარღვევას, მაგრამ ხვედელიძე მაგალითად უარყო და თქვა, რომ ესე არ ყოფილა. ის ცდილობდა მოძღვართან მიახლოებას და ამის საფუძველზე დააკავეს. შესაბამისად ეს არ არის სწორი და არც 1000 ლარიანი ჯარიმა არ არის სწორი, იმიტომ რომ ხვედელიძე არის 5 შვილის მამა და 1000 ლარის მოტანი ესე მარტივი არ არის დღევანდელ სახელმწიფოში. ფოტოსპორტის ოპერატორ კომპანიასა და ქონების ეროვნულ სააგენტოს შორის მიმოწერით ირკვევა, რომ მთავრობამ ჯერ კიდევ 2018 წლის 24 ოქტომბერს იცოდა, რომ APM ტერმინალსი ოფიციალურად იყო დაინტერესებული ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობით. მიუხედავად ამ მიმოწერისა, ეკონომიკის მინისტრის მტკიცებით ნებართვა ნავსადგურისთვის მიწების გადაცემაზე მთავრობის არც ერთ წევრთან არ იყო შეთანხმებული. როგორ აფასებენ ექსპერტები, 3 წერილის შინაარსს და ცნობას იმის შესახებ, რომ ხელისუფლებამ იცოდა APM ტერმინალსის გეგმების შესახებ. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი.
სამი წერილი და პასუხგაუცემელი კითხვები. რა უძღოდა წინ ფოთის სპორტზე სკანდალურ ნებართვას? იცოდა თუ არა მთავრობამ ჯერ კიდევ გასულ წელს ახალი ღრმაწყვოვანი ნავსადგურის მშენებლობის შესახებ. ქონების სააგენტოსა და APM ტერმინალსის ოფიციალური მიმოწერით ირკვევა, რომ მოთხოვნა სააგენტოში 2018 წლის 24 ოქტომბერს შევიდა. რა დროსაც სპორტს მშენებლობის ნებართვისთვის საჭირო პირველი ეტაპის დოკუმენტაცია უკვე გაგზავნილი ჰქონდა შესაბამის უწყებაში. პირველ წერილში APM ტერმინალი 3 მიწის ნაკვეთი გადაცემასა და განკარგვის უფლებას ითხოვდა. ეს წერილი ქონების სააგენტოს რეაგირების გარეშე რჩება. თუმცა 5 ნოემბერს მეორე წერილიც იგზავნება, სადაც იმ ნაკვეთების აზომვითი ნახაზებია მოცემული, რომლის საკუთრებაში გადაცემასაც APN ტერმინალი ითხოვს. პასუხი ქონების ეროვნული სააგენტოდან მეორე წერილის მიღებიდან 1 თვეში 4 დეკემბერს გაიცემა, რომლითაც სააგენტო ფოთის სპორტისგან წერილობით ითხოვს დაზუსტებული წინადადებების წარმოდგენას მათ მიერ მოთხოვნილ სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთებზე. 4 დეკემბერს მიმოწერა წყდება. სააგენტოში დაზუსტებული წინადადებები არ შედის, თუმცა 2019 წლის მაისში პორტისთვის 4 მიწის ნაკვეთზე სამშენებლოდ გამოყენების პირობები მაინც გამოიცემა. რა იცოდა და რას მალავდა ეკონომიკის სამინისტრო იქამდე, სანამ ფოთის მერი ინფორმაციას გაავრცელებდა უცნობია. თუმცა ცნობილია, რომ ფოთალებისთვის მილოცვამდე მთავრობას საპრეზენტაციო ბანერი უკვე მზად ჰქონდა. მიუხედავად მთავრობის მტკიცებისა, რომ არაფერი იცოდნენ, ოპოზიცია ფიქრობს, რომ ფოთის ღრმაწყვოვანი ნავსადგურის მშენებლობის ნებართვა ანაკლიის სპორტისა და კონსორციუმის წინააღმდეგ მიმართული კამპანიის ნაწილია. ოპოზიციაში ოკუპანტი რუსეთის ინტერესებზე მიუთითებენ. ფოთის სპორტის იდეა არის მიმართული ანაკლიის სპორტის წინააღმდეგ. ეს არის მიმართული ევროპის კარიბჭის წინააღმდეგ, ეს არის მიმართული ჩვენი ეკონომიკური კეთილდღეობის წინააღმდეგ და ეს არის პრორუსული პოლიტიკა, რომელსაც არ სურს ჩვენი მეტი ინტეგრაცია დასავლეთთან. ფინანსთა მინისტრი პრობლემას ანაკლიის პროექტის პოლიტიზირებაში ხედავს. უმრავლესობაში კი კვლავ იმეორებენ, რომ ანაკლიის კონსორციუმის მხარდაჭერა მათი პრიორიტეტია და ამბობენ იმასაც, რომ პოლიტიკური ძალების ნაწილი ფოთისა და ანაკლიის სპორტების დაპირისპირებას ცდილობს. მთავრობაში ფოთის სპორტთან დაკავშირებით არანაირი ინფორმაცია და არანაირი საუბარი არ ყოფილა. რადგანაც ეს ანაკლიის თემა ამდე ესოდენ პოლიტიზირებულია, მოხდა ამის ეს თქო რაღაც დრამატიზირება ამ თემის, რომ თითქოს ეს არის ისეთი ეს ინიციატივა ემუქრება ანაკლიას. ეს ბრძანება არანაირ საფრთხეს და ვერც თეორიაში ვერ შეუქმნა ვერანაირ საფრთხეს ანაკლიის სპორტს. საჯარო დისკუსიებში უნდა მოხდეს განხილვა ექსპერტების მიერ და არა რაღაცა ამის დრამატიზირება ან დემონიზაცია. ანაკლიის ღრმაწყვოვანი პორტი მთავრობისთვის არის მნიშვნელოვანი პროექტი. მგონია, რომ ჩვენ ასე უნდა ვუყუროთ, რომ ფოთის სპორტი უნდა გავანადგუროთ იმისთვის, რომ ანაკლიის სპორტი ავაშენოთ. მე მგონი ასე არ უნდა დავაყენოთ ეს საკითხი. ვიღაცები ასე აყენებენ, იმიტომ რომ მათ პოლიტიკურად აწყობ. მათ თუ ერთმანეთს ადავაპირისპირებთ ამ ორ სპორტს და ერთმანეთს ასე არ შევაჯახებთ, ასე ვთქვათ, იქნება მე მგონი კარგი. წინასწარ გათვლილი სცენარი თუ ინფორმაციული ვაკუუმი, ესაა ექსპერტების მთავარი კითხვა. ლევან ალაფიშვილის აზრით, ხელისუფლებამ ანაკლიის სპორტის კონსტიტუციურ სტატუსზე მსჯელობა უნდა დაიწყოს. ალაფიშვილი კრემლის პოლიტიკის გატარებაზე მიანიშნებს. კონსორციუმის წინააღმდეგ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ შურისძიებაზე საუბრობს გიგა ბედინეიშვილი. ფინანსისტი არ გამორიცხავს ფოთის სპორტის იარაღად გამოყენებას ან ხელისუფლებასთან გარიგებასაც. მთავრობამ შეასრულოს კონსტიტუციური ვალდებულება და დაიწყოს მსჯელობა ანაკლიის სტატუსთან დაკავშირებით. ესეც ხომ რაღაც მიმოწერა არ არის. მთავრობა მაქსიმალურად ცდილობს ეს პროექტი ან დროში გადაავადოს, ან მაქსიმალურად შეუქმნას პრობლემები, რომ არ განხორციელდეს. ამდაგვარი მოცემულობა ანაკლიასთან დაკავშირებით, მისი ეკონომიკური და პოლიტიკური სტრატეგიული მნიშვნელობის გათვალისწინებით შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ჩვენი ბრჭყალებში ჩრდილოელი მეზობლის ინტერესში. შემოდგომაზე 2018 წლის მთავრობას ივანიშვილის ინსტრუქციის საფუძველზე გადაწყვეტილი ჰქონდა, რომ პირდაპირ მოეკლა ანაკლიის პროექტი. შეიძლება APN ტერმინალის მენეჯმენტმა ბრმა იარაღის როლი შეასრულა ამაში. შეიძლება რაღაცა შეთანხმება იყო მთავრობასთან. მთავრობა და ხელისუფლება ამ შემთხვევაში ფაქტობრივად ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, იმიტომ რომ იმდენი ტყუილი აქვს ამ ხნის განმავლობაში. ნათქვამი რომ თვითონ აიხლარდნენ საკუთარ ტყუილებში. ეს მხოლოდ აფრთხობს ინვესტორებს. ძალიან ალბათია
ეს არის პოლიტიკური შურისძიება ანაკლის სპორტის პროექტის ხელმძღვანელების მიმართ ბიძინა ივანიშვილის მხრიდან. რა იცოდა მთავრობამ ისე უცნობია, თუმცა ფაქტია, რომ ფოთის სპორტს 2 მაისს მიღებული ნებართვა თვის დასასრულს გაუუქმდა. ეკონომიკის მოქმედმა მინისტრმა, რომელიც წერილების მიღების პერიოდში გიორგი ქობულიას მოადგილე იყო, გაცემული ნებართვა ხარვეზიანად შეაფასა და ამ მიზეზით თანამდებობიდან დოკუმენტზე ხელმომწერი მის დაქვემდებარებაში მყოფი გრიგოლ კაკაურიძე გაათავისუფლა. რამდენიმე დღეში კი პრემიერ-მინისტრის ამერიკაში ვიზიტისას სახელმწიფო მდივანმა იმედი გამოთქვა, რომ ანაკლიის პროექტი დასრულდება. პომპეოს განცხადებას კონსორციუმისთვის ინვესტიციების მოზიდვის ვადის 6 თვით გახანგრძლივება მოჰყვა, თუმცა მთავრობის მტკიცებით ეს დამთხევა იყო. ამ ეტაპზე ანაკლიის კონსორციუმს მოლაპარაკებების დრო აქვს, თუმცა გაურკვეველი რჩება ის, რა გეგმები აქვს APM ტერმინალს და გააგრძელებს თუ არა ის ღრმაწყვოვანი პორტის მშენებლობის უფლებისთვის სამართლებრივ დავას. მალხაზ მაჩალიკაშვილმა პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვება დაიწყო. თემირლან მაჩალიკაშვილის მამა ჯამში 100,000 ხელმოწერის შეგროვებას აპირებს. მისი თქმით, პროცესი მთელი ზაფხულის განმავლობაში გაგრძელდება საქართველოს მასშტაბით. დღეს მდგომარეობით უკვე 3,000 ადამიანს აქვს ხელმოწერა დაფიქსირებული შესაბამის დოკუმენტზე. შეიქმნა საგამოძიებო კომისია. უარის მიღების მიუხედავად მალხაზ მაჩალიკაშვილი პარლამენტში თემირლან მაჩალიკაშვილის საქმეზე საგამოძიებო კომისიის შექმნისთვის ბრძოლას განაგრძობს. მაჩალიკაშვილი აპირებს საქართველოს მასშტაბით შეაგროვოს 100,000-ზე მეტი ხელმოწერა და პარლამენტს კომისიის შექმნის მოთხოვნით გადაუგზავნოს. თემირლან მაჩალიკაშვილის მამა დარწმუნებულია, რომ საგამოძიებო კომისია მისი შვილის მკვლელობის დეტალებს სწრაფად დაადგენს. საპარლამენტო კომისიის შექმნის მოთხოვნით 3 დღის წინ პეტიცია შეიქმნა, რომელსაც ამ დროისთვის 3,000-ზე მეტი ხელმომწერი ჰყავს. საზოგადოებას ყველაფერი ეწოდება პირველ დღესვე თუ შეიქმნა კომისია. პირველ დღესვე. ამიტომ დღეს ხელისუფლება დღევანდელი ამიტომ არის ამის წინააღმდეგი, რომ არ შეიქმნას ეს საგამოძიებო დროებითი კომისია. ის ამათ ჩემზე კარგად იციან. ეს საქმე ამათ ხელისუფლებას თავზე დაამხობს. პარლამენტის წინ გახსნილ პეტიციას, სადაც თემირლან მაჩალიკაშვილის მამა 1 წელზე მეტია რაც აქციებს მართავს, დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა მოაწერეს ხელი და ხელისუფლებას კიდევ ერთხელ მოუწოდეს პანკისის ხეობაში მომხდარი მკვლელობის დროული გამოძიების და ოჯახისთვის ყველა კითხვაზე პასუხის გაცემისკენ. დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თბილისის ორგანიზაციის წევრებმა გადავწყვიტეთ, რომ ასე ერთად მოსულიყავით და ერთად გამოგვეხატა ჩვენი ხარდაჭერა და ჩვენი თანადგომა მალხაზ მაჩალიკაშვილის მიმართ. ეს ხელმოწერები სწორედ იმას ემსახურება, რომ დაიძულოთ ქართული ოცნება და საპარლამენტო უმრავლესობა, რომ შეიქმნას საგამოძიებო კომისია პარლამენტში, რომელიც იქნება ორგანო, რომელიც დაადგენს რეალურად რა მოხდა იმ ღამეს, როდესაც თემირლან მაჩალიკაშვილი მოკლეს. დღეს მალხაზ მაჩალიკაშვილი 18 ოპოზიციურ პარტიას შეხვდა და თემირლან მაჩალიკაშვილის საქმის გამოძიების დაჩქარებაში დახმარება ითხოვა. ოპოზიციონერების თქმით ისინი მალხაზ მაჩალიკაშვილს პეტიციაზე ხელმოწერების შეგროვებაში დაეხმარებიან. ასევე აქვთ გეგმა ყოველდღიურად მორიგეობით რუსთაველის გამზირზე მალხაზ მაჩალიკაშვილის მხარდასაჭერად გავიდნენ და მასთან ერთად კარავში იყვნენ. ოპოზიციის თქმით ხელისუფლებას კომისიის შექმნა არ აწყობს, რადგან ამ შემთხვევაში მისი ბრალეულობა გამოიკვეთება. უნდა შეიქმნას ეს კომისია, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ შეგვიძლია მუშაობა კომისიის ფარგლებში. მათ შორის უმრავლესობაც, მიუხედავად იმის მთელი ხარვეზისა და ბევრი უტიფრობისა, რომელსაც უმრავლესობა ოცნების ჩადიოდა, ამ კომისიაში ჩვენ ნახეთ, რომ კომისია ქმედითია და შეიძლება იმუშაოს. პარლამენტში ვერ შეგროვდა 50 ხმა ორჯერ საგამოძიებო კომისიის შესაქმნელად, მაგრამ ჩვენ შევეცდებით, რომ აი ხალხის თხოვნა იყოს ბევრად უფრო დიდი პროცენტულად შევიმუშავოთ გეგმა, რომ უფრო კოორდინირებულად იმუშაოთ, გავაკეთოთ გრაფიკი. ამ გრაფიკით პარტიები, ოპოზიციურ პარტიები მორიგეობას დავაწესებთ, რომ არ იგზნოს ამ ადამიანმა თავი
მარტო ვთხოვა გვერდში დგომა ხელმოწერების თვალსაზრისით სხვა ღონისძიებებში და რესპუბლიკური პარტია არის მზად, რომ მას გვერდში დაუდგეს. რატომ არ იქნება საგამოძიებო კომისია? დღეს ეს კითხვა თამარ ჩუგოშვილს დავუსვით. პარლამენტის ვიცე-სპიკერის თქმით, საკანონმდებლო ორგანომ მაჩალიკაშვილის საქმეზე მსგავსი კომისიის შექმნა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშის შემდეგ მიზანშეწონილად არ მიიჩნია. პარლამენტს თავისი პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული აქვს და ეს გადაწყვეტილება მიიღო მას შემდგომ, რაც მოусმინა უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშს დახურულ სხდომაზე, სადაც ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა, რომ დამატებით ინფორმაცია მიგვეღო, რომელსაც მაინდა-მაინც აჯაროდ ვერ გავაზიარებთ. სახალხო დამცველის აპარატში ფიქრობენ, რომ გენერალურმა პროკურორმა, რომელსაც პარლამენტში სავარაუდოდ თვის ბოლოს მოусმენენ, თემირლან მაჩალიკაშვილის მკვლელობის გარემოებასთან დაკავშირებით ყველა კითხვას ამომწურავი პასუხი უნდა გასცეს. თუმცა თუ საქმის დეტალები კვლავ ბუნდოვანი დარჩება, ამ შემთხვევაში ომბუდსმენი პარლამენტს საგამოძიებო კომისიის შექმნისკენ მოუწოდებს. ჩვენ მიგვაჩნია, რომ აუცილებელია საქართველოს თავმა გენერალურმა პროკურორმა შესაბამისი ანგარიში, როდესაც ის წარადგენს საქართველოს პარლამენტში ისაუბროს ამ საქმესთან დაკავშირებით და თუ ესე ვთქვათ, არ იქნება საკმარისი კითხვებზე პასუხი გაცემული, სახალხო დამცველის ანგარიში პირდაპირ არის საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს პარლამენტმა უნდა იმსჯელოს იმის შესახებ, რომ შეიქმნას დროებით საგამოძიებო კომისია. პარლამენტში საგამოძიებო კომისიის შექმნის მოთხოვნით შექმნილ პეტიციაზე ხელის მოწერა ნებისმიერ მოქალაქეს პარლამენტის წინ შეუძლია. პეტიცია ელექტრონული სახითაცაა შექმნილი და მასზე საკუთარი პოზიციის დაფიქსირება ემიგრანტებსაც შეუძლიათ. პრორუსული გზავნილები და საუბარი სამხედრო ნეიტრალიტეტზე. პატრიოტთა ალიანსმა თავისუფლების მოედანზე აქცია გამართა, რომლის გაცხადებული მიზეზიც გარეჯის გარშემო განვითარებული მოვლენების გაპროტესტება იყო. პარტიის ლიდერებმა საქართველოს და აზერბაიჯანის ხელისუფლებას მიმართეს. ითქვა, რომ საქართველო არ აპირებს გარეჯის კომპლექსის დათმობას, თუმცა ძირითადი გზავნილი მაინც იყო უარი ნატოს. პატრიოტთა ალიანსის უარი ევროატლანტიკურ გაერთიანებას ევროპულმა საქართველომ დაგმო და იქვე თბილისის საკრებულოს აივნიდან გადმოფინა ბანერი წარწერით ნატო აქაურობას. აქცია თავისუფლების მოედანზე 1 საათს გაგრძელდა. სამხედრო მიუმხრობლობა არა ნატოს და დავით გარეჯი ჩვენია. ეს ის სამი გზავნილია, რომელიც პატრიოტთა ალიანსის ლიდერებმა დღევანდელ აქციაზე გააჟღერეს. ისინი ითხოვენ პროკურატურამ დავით გარეჯში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ძველი ხელისუფლების დროს შექმნილი სადილიმიტაციო კომისიის ხდომა გამოიძიოს. ჩვენი სამშობლო მიწარი, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, ჩვენი სარწმუნოება, ჩვენი მართლმადიდებლობა. ჩვენ ვამბობ სამხედრო მიუმხრობლობა, მხოლოდ ეს გადაარჩენ საქართველოს. ჩვენი აქ დგომით აფხაზეთი ბრუნდება, მე ეს ნამდვილად ვიცი. პარალელურად კი საკრებულოს შენობის აივანზე ევროპული საქართველოს წევრებმა ბანერი წარწერით ნატო აქაურობას გამოფინეს. მათი განცხადებით მოსახლეობის უმრავლესობის სურვილი ქვეყნის ნატოში გაწევრიანებაა. ბანერის გამოფენაც ამის მიზეზია. რამდენიმე წუთის შემდეგ კი აქციის ერთ-ერთი მონაწილე აივანზე აძურა. ბანერი ჩამოხია და გაიქცა. პატრიოტთა ალიანსის და პრორუსული ძალების აქციის ფონდზე ჩვენ გვიდოდა ყველასთვის შეგვეხსენებინა მოსახლეობის 75% ამ ქვეყანაში ემხრობა ნატოში გაწევრიანებას, ევროსტრუქტურებში გაწევრიანებას და ჩვენ ეს ბანერი გადმოვფინეთ ამის შესახსენებლად, მათ შორის ამ აქ შეკრებილი ხალხისთვის. პატრიოტთა ალიანსის ლიდერები ევროპულ საქართველოს ასე პასუხობენ. ნატო თვითონ ამბობს, რომ კარიღია, მაგრამ ვერ გაგვაწევრიანებს. ყველა გონიერ ლიდერს სოფლიო პოლიტიკის ლიდერებს გულისხმობ, კარგად ესმით, რომ საქართველო ნატოში ვერ და არ გაწევრიანდება. ჩამოფინეს ბანერი, ჩვენ ხო არ გქონია რეაქცია. ხახახა მეცინება ამაზე. ევროპული საქართველოს ქმედება, განცხადება, დროშები, კლანჭები, ზმანები არ მაინტერესებს. პატრიოტთა ალიანსის აქცია 1 საათი გაგრძელდა. მხარდამჭერები პარტიამ რეგიონებიდან საგანგებოდ ჩამოიყვანა. ამაგზას ვერთობით, იმიტომ რომ საქართველოს უნდა იყოს დამოუკიდებელი, თავის საზღვრებში აღდგენილი. დაშა სააკაშვილების მოკერიების, დავით გარეჯის საქართველოა. სამხედრო მიუმხრობლობა. აი, რასაც აკოდეთ, ყველაფერი ეს მოთხოვნა გვა. საიდან ბრძანდა? გურჯანიდან ვარ, მშვენელი ვარ და ეხლა სპეციალურად ჩამოვედი.
ოპოზიციაში აცხადებენ, რომ პატრიოტთა ალიანსის გზავნილები და მათი რიტორიკა პრორუსულია. მმართველი გუნდი კი მათ ხელს უწყობს. ქართულ ოცნებაში პატრიოტთა ალიანსის იდეებს არ აფასებენ, თუმცა პასუხობენ მათი საპროტესტო აქციის მთავარ მოთხოვნას დავით გარეჯთან დაკავშირებით. აი მან ფსევდოპატრიოტებს მინდა შევახსენო ბიბლიიდან ამბავი, რომ ვირით შეიძლება ალაპარაკდეს. ასე რომ საქართველოს ნატოს წევრი გახდება. დავით გარეჯის თემა ყურით მოთრეული იყო. არ თანხა მოურავს, არც ინაშუს საერთოდ ეგ არც აინტერესებს. ეს აქცია არანაირად კავშირში საერთოდ არ იყო დავით გარეჯის თემასთან. დავით გარეჯი ამ უსინდისო ადამიანებმა გამოიყენეს შირმად. ორივე მხარე ცდილობს და განსაკუთრებით ჩვენ ბუნებრივია, რომ საზღვრების დადგენის პროცესი ისევ არ გაიყინოს და გარკვეული ასე პროგრესი ამ კუთხით გქონდეს. რთული თემა არის და ამიტომ მარტივად ეს საკითხი ვერ მოგვარდება. პატრიოტთა ალიანსის ლიდერები ამბობენ, რომ თუ ხელისუფლება მათ მოთხოვნებს არ გაითვალისწინებს, აქციები პერმანენტულ ხასიათს შეიძენს. ტრაგედია გორში. 2 წლის ბავშვს, რომელიც ეზოში თამაშობდა, შემთხვევით მანქანა დაეჯახა, რომელსაც ბავშვის მამა მართავდა. ის ავტომობილის მობრუნებას ცდილობდა, თუმცა პატარა ვერ დაინახა და დაეჯახა. შემთხვევა გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ზემოსობისში მოხდა. ადგილზე გამოძახებულმა სასწრაფო დახმარების ჯგუფმა ბავშვი საავადმყოფოში გადაიყვანა, თუმცა მცირეწლოვანის გადარჩენა ვერ მოხერხდა. დღეს დილით სამედიცინო ცენტრში გორმეთში მოტანილი იქნა მცირეწლოვანი ბავშვის გვამი, რომელსაც სიცოცხლის ნიშნები არ აღინიშნებოდა. დაფიქსირებული იყო ბიოლოგიური სიკვდილი. ალბათ ჩატარდება ექსპერტიზა და ექსპერტიზა მოგახსენებთ სათანადო ინფორმაციას. ჩემი ქალაქი მკლავს. თბილისის მერიასთან აქტივისტებმა აქცია გამართეს. მათ თბილისის მერიას 3 ძირითადი მოთხოვნა წაუყენეს. ძველი საზოგადოებრივი ტრანსპორტი ახალი ელექტროავტობუსებით ჩანაცვლდეს, ხილული კვამლი გახდეს ადგილზე დაჯარიმებადი, ქალაქის მასშტაბით კი 2 მილიონი გაზრდილი ხე დაირგას და არ მოიჭრას არსებული ჯანმრთელი ხეები, მშენებლობის მიზნითაც კი. ჩვენი მოთხოვნები იყო დღეს, რომ ჩანაცვლდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ძველი საზოგადოებრივი ტრანსპორტი ახლით, ავტობუსებზე ვიცით, რომ ნაცვლდება, სამარშრუტო ტაქსებზე კონკრეტულად ჩანაცვლდეს სასწრაფოდ ახლით და ასევე დაემატოს გარკვეული რაოდენობის ტრანსპორტი თბილისს, რადგან არ ყოფნის ეს რაოდენობა ავტობუსების ჩვენ ქალაქს. ასევე ის რომ ხილული კვამლი გახდეს დაჯარიმებადი და შემოწმდეს საწვავის ხარისხი. ჯერჯერობით დღევანდელი მოთხოვნა, როგორც იცით, იყო 2, რომ ხილული კვამლი გახდეს დაჭრილი და ასევე ჩანაცვლდეს ძველი ტრანსპორტი ახლით. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, კიდევ ბევრი პრობლემაა მოსაგვარებელი, რომლებსაც რიგრიგობით მივყვებით, ჯერჯერობით გონია, რომ ესეთ პატარ-პატარა ნაბიჯებით უნდა წავიწიოთ. გამოშვებას უცხოეთის ამბებით ვაგრძელებთ. 96 წლის ასაკში იტალიელი რეჟისორი ფრანკო ძეფირელი გარდაიცვალა. რეჟისორი ბოლო წლების მანძილზე ავადმყოფობდა. ძეფირელის კარიერა 1967 წელს დაიწყო. ჭირვეულის მორჯულება რეჟისორმა უილიამ შექსპირის პიესის მიხედვით გადაიღო. ეკრანიზაციაში მთავარ როლებს ელიზაბეთ ტეილორი და რიჩარდ ბარტონი ასრულებდნენ. ჭირვეულის მორჯულების შემდეგ ძეფირელს წარმატება შექსპირის კიდევ ერთმა ნამუშევარმა მოუტანა. 1968 წელს რეჟისორმა და ჯულიეტა გადაიღო. ახალბედა მსახიობების ლეონარდ ვაიტინგისა და ოლივია ჰასის დუეტმა ფილმს მსოფლიო აღიარება მოუტანა. ძეფირელი ოსკარზე 2-ჯერ იყო ნომინირებული, მიღებული აქვს 2 ემისა და ბრიტანული კინოაკადემიის ბაფტას ჯილდო. სომალის დედაქალაქ მოგადიშოში 2 ბომბი აფეთქდა. პირველი ბომბის აფეთქებას მსხვერპლი არ მოჰყოლია. ასაფეთქებელი მოწყობილობა მანქანაზე იყო დამონტაჟებული. პოლიციამ შემთხვევის ადგილზე სწრაფი რეაგირება მოახდინა. მეორე აფეთქებას კი 8 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. დაშავებულთა რიცხვი კი 16-ს აღწევს. თავდასხმაზე პასუხისმგებლობა დაჯგუფება ალ-შაბაბმა აიღო. ყაზახეთში მამაკაცმა თავის ეზოში სტალინის პერიოდის მასობრივი სამარხი აღმოაჩინა. რეპრესიების დროს დახვრეტილი ადამიანების ისტორია ნახეთ რადიო თავისუფლების სიუჟეტში. მურატ ბაგოჟაევმა თავის ეზოში საშინელი აღმოჩენა გააკეთა. ეს მაშინ მოხდა, როდესაც ის თავის სახლთან სოფელ ჟანალიქში დრენაჟის მილსადენს თხრიდა.
ამ ადგილას დახვრიტეს რეჟიმის მსხვერპლი. რთულია იმის თქმა, თუ რამდენი ადამიანი მოკლეს, რადგან მათი ნეშტი გაფანტული იყო. ჯამში 168 ცხედარი აღმოაჩინეს. კრიმინალურმა ექსპერტიზამ დაადგინა, რომ უმეტესობა დახვრეტილი იყო. აქტივისტებს სჯერათ, რომ ისინი სტალინურ პოლიტიკურ რეპრესიებს ემსხვერპლდნენ საბჭოთა ყაზახეთსა და საბჭოთა კავშირში. 1930-იან წლებში მილიონობით ადამიანი მოკლეს და დააპატიმრეს. სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს დოკუმენტები, რომლებიც გვეტყოდა თუ როდის დამარხეს ისინი. შარშან ერთმა ადამიანმა დაიწყო სახლთან ჭის-ცხრა და ადამიანის სულები აღმოაჩინა. ეს საშინელი აღმოჩენა აგვისტოს ბოლოს მოხდა. ნეშტი ახლახან მიაბარეს მიწას წესის მიხედვით. კინგსის 2019 წლის გაზაფხულის საგნობრივი ოლიმპიადის გამარჯვებულები გამოვლინდნენ. ოლიმპიადაში მონაწილეობას სკოლის მოსწავლეები იღებდნენ. კომპანია მაგთიმ გამარჯვებულს და ასევე მეორე და მესამე ადგილზე გასულ მოსწავლეებს სხვადასხვა სახის საჩუქრებთან ერთად ერთწლიანი სტიპენდიები დაუნიშნა. ინგლისური ენის ოლიმპიადის ფინალური კომპანია ბარამბო ასევე აჯილდოებს ასევე ერთწლიანი სტიპენდიით ჯილდოვდებიან მერვე ასევე ერთი წლის განმავლობაში. ჩვენი სტიპენდიანტები ასევე საჩუქრად მიიღებენ სრულ საკომუნიკაციო მომსახურებას ერთი წლის განმავლობაში. გარდა ამისა, ჩვენ 9000-ზე მეტ მოსწავლეს მივეცით საშუალება ჩართულიყო მაგთის აკადემიურ კლუბში და ესარგებლოთ განსაკუთრებული პირობებით. კინგსი უკვე მე-7 წელია ატარებს საგნობრივ ოლიმპიადებს და წელს 60,000-ზე მეტი ბავშვი იყო ჩართული ამ ოლიმპიადებში. ჩვენ ასევე ვატარებთ საერთაშორისო ოლიმპიადას, სადაც მიყვავს საქართველოში გამარჯვებული ბავშვები და უკვე ლიტვაში გამარჯვებულ ბავშვებს ვაჯიბრებთ. ეს პროექტიც მიმდინარეობს. საინფორმაციო გამოშვება ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.